მოგესალმება მოგზანებისთვის და მე მინდა რომ პირველ რიგში ვილაპარაკოთ აი ამ ბოლო დაკავებებზე რა არის აი რას კიდევ დამატებით რას აჩვენებს რეჟიმი გარდა იმისა რაც ჩვენ უკვე გვაქვს ნანახი მათ შორის ქუჩა დევნით აქტივისტების ცემატყებით და შემდეგ ამ ნაცემი ადამიანების ციხეში ჩაყრით აი გუშინდელი გიორგი ჩახუნაშვილის დაკავების კადრები კიდევ დამატებით რას გვეუბნება მარიკა ამყოლოთ მოგესალმები პირველ რიგში ჩვენ ახალს არაფერს ვხედავთ ჩვენ ვხედავთ იმ ზეწოლის გაძლიერებას, ასე ვთქვათ, ქართული არაქართული ოცნების მხრიდან, რომელიც ცდილობს, რომ შეინარჩუნოს მიტაცებული ძალაუფლება, ხომ? ნახეთ, ერთი წელი გავიდა, გადის უკვე მას შემდგომ, რაც ტოტალურად გააყალბეს არჩევნები და მიიტაცეს ეს ძალაუფლება და ამ ხნის განმავლობაში ხან ამბობდნენ, რომ აგერ ერთი თვეც ვერ გაძლებს ეს პროტესტი, ორი თვე ვერ გაძლებს, ახალ წელს ვერ გადააგორებს და ასე შემდგომ და ხედავენ, რომ უწყვეტი პროტესტი მიმდინარეობს და ამ უწყვეტი პროტესტის ფარგლებში მუდმივად ძლიერდება, ასე ვთქვათ, ხალხის პროტესტი და ხალხის მოთხოვნა ცვლილებებთან დაკავშირებით. ამიტომ ისინი არიან რა ვითარებაში უჭირთ ამ მიტაცებული ძალაუფლების შენარჩუნება, იმიტომ რომ ქვეყანაში ვერ ხდება პროცესების ნორმალიზება, ხო? ჩვენ გვაქვს ახლა მოცემულობა, როდესაც ივანიშვილის რეჟიმი ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ნორმალიზება მოახდინოს და შეინარჩუნოს, ასე ვთქვათ, ის ბერკეტები, რომელიც მას გააჩნია და მოკლას ბოლომდე ისედაც ფაქტობრივად დაღუპული ინსტიტუციები, იმიტომ რომ არც ერთი დემოკრატიული ინსტიტუცია ამ ქვეყანაში აღარ მოქმედებს. 4 ოქტომბერს ჩვენ ვიხილეთ რუსული სპეცოპერაცია, რაზეც ეგრეთ წოდებული არჩევნები, რასაც ხალხმა უთხრა უარი, იმიტომ რომ იქ იყო ძალიან დაბალი აქტივობა და ამის პარალელურად ჩვენ ვიხილეთ 100,000-ზე მეტი ადამიანი რუსთაველის გამზირზე. ეს რას ნიშნავს, რომ მიუხედავად ძლიერი პროპაგანდისა, მიუხედავად ძლიერი ზეწოლებისა, საქართველოს მოსახლეობას ვერ ტეხს და გონებას ვერ ურევს, ასე ვთქვათ, ივანიშვილის რეჟიმი და ეს რუსული ჩართულობები, მიუხედავად ამისა. ამაზე, რა თქმა უნდა, არის გაღიზიანებული და ცდილობს უფრო მეტად გაგვტეხოს. ზოგადად ეს ბრძოლა გადის გამძლეობაზე. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, მე შენთანაც მათ შორის არაერთხელ მithქვამს, რომ 4 ოქტომბერს არაფერი სრულდება. ეს არის ბრძოლა, რომელიც უნდა მივიყვანოთ ჩვენი გამძლეობით და გაუტეხლობით ბოლომდე, ხო? არ შეიძლება თარიღების ჩამოკიდება და ცრუ ილუზიების შექმნა, იმიტომ რომ არავინ არ იცის, როდის დასრულდება რეჟიმი, მაგრამ ჩვენი მიზანია, რომ სანამ არ დასრულდება, მანამ ვიყოთ აქტიურები და მანამ ვიყოთ, ასე ვთქვათ, გაუტეხლები. აი ხა ჩვენ ვხედავთ ბოლო პერიოდში უფრო გააძლიერეს ეს ზეწოლა და ცდილობენ ახლა რას, აი ბოლო 4 ღამეა მაგალითად მე არაერთ სხვა ადამიანთან ერთად არ გვიძინია, იმიტომ რომ ზუსტად ღამის საათებში ამთხოვენ ამ დაკავებებს, ინიციალებს ბუნებრივია რომ ინიციალებით ამბობენ, იმიტომ რომ სხვაგვარად არ შეიძლება, მაგრამ სპეცოპერაციებით შევარდნა მაშინ, როდესაც ეს ხალხი, ვინც იქ იყო 4-ში, ხო, არსად არ წასულა, ხო? არავინ მიმალვაში არ არის. გამომძიებლის ერთი ზარია საკმარისი იმისთვის, რომ ეს ხალხი მივიდეს, მაგრამ ესეც არის მეთოდი, რომ სხვებს დაანახონ, რომ აი ნახეთ, ეს ტერორი გრძელდება. აი მე მართლა ვერ გამოვიტანე დასკვნა, რა საჭირო იყო გუშინ ამდენი პოლიციელი 71 წლის ღვაწლმოსილი ადამიანის რომელიც ნამდვილად დარწმუნებული ვარ რომ არსად არ გამბრბოდა და ესე რომ გამოეძახებინათ და ეთქვათ რომ მობრძანდით და მე ან დაეკავებინათ ან რამე არ ვიცი ან სამი პოლიციელი რომ ისულიყო და წაეყვანათ არ ვიცი რა სიზავდა ახლა ეს ადამიანი ასეც აი რა უნდა აი კიდევ დამატებით რა საჩვენებს ამით რომ კიდევ შეეშინდეთ ადამიანებს ცდილობს წარმოაჩინოს მისი ეგრეთ წოდებული სიძლიერე და გამოასხივოს სიძლიერე სინამდვილეში სწორედ ეს მიუთითებს სისუსტეს. როდესაც შენი მოქალაქის კანონმორჩილი მოქალაქის წინააღმდეგ გიწევს ასეთი რაღაცა შოუების დადგმა, ეს ნიშნავს რომ შენ სუსტი ხარ და შენ ვერ მანიპულირებ ამ ადამიანებით. შენ ვერ უწევ წინააღმდეგობას იმას რომ ცვლილება სხვა იმედებს ამყარებ და როგორც ჩანს მარიკა, ხო, 4 ოქტომბერზე, იმიტომ რომ ჩვენ იმავე საღამოს ნახეთ ბიძინა ივანიშვილი, რომელიც გამოვიდა და თქვა რომ აი ახლა დღევანდელი დღის შემდეგ ჩვენო წელში გავსწორდით, ეს შემთხვევით არ უთქვამს ნამდვილად
იმიტომ რომ იმედი ქონდათ რომ საერთაშორისო პარტნიორებისგან ხო რაღაცა სხვა ტიპის აღიარებას თუ რაღაც სხვა ტიპის მხარდაჭერას მიიღებდნენ ისინი. ეს ასე არ მოხდა. ეს ასე მოხდებოდა. ამაზე ვამბობდით ხომ არაერთხელ. ის წელში გასწორების ილუზია სწორედ იმიტომ მქონდა რომ ვინაიდან ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული არჩევნები იყო დამკვირვებლების გარეშე, მონაწილეობდნენ პარტიები, რომლებიც რატომ მონაწილეობდნენ არ ვიცით და ასე შემდგომ, ფიქრობდა რომ აღიარებას მიიღებდა საერთაშორისო საზოგადოებისგან და დღეს ძალიან ცუდ მდგომარეობაშია და ჩვენ ვიცით ის რასაც ცდილობს საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ელჩებთან მიმართებით, ჩვენ გვაქვს ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან გაღიზიან გამწარებულები არიან და იმედგაცრუებულები არიან, რომ ვერ მიაღწიეს მათ შორის ვერც ეგრეთ წოდებული თვითმმართველობის არჩევნებზე აღიარებას. ამას ვერც მიაღწევდნენ. ეს იყო არჩევნები, სადაც არ იყო საერთაშორისო დამკვირვებლები და манипуляციურად მოახდინეს ვითომ ეუთო ოდირის მოწვევა აბსოლუტურად ყოველგვარი ვადის დარღვევით. ეს იყო არჩევნები, სადაც გაუარესებული იყო კანონმდებლობა, ხომ? ეს იყო არჩევნები, სადაც პროდასავლური ოპოზიციის უდიდესი ნაწილი არ მონაწილეობდა. არჩევნები, სადაც ძალიან ბევრ ოლქში უბრალოდ კონკურენცია არ იყო, მხოლოდ თითო კანდიდატი იყო და იქაც კი არ იყო 100%-იანი მისვლა, ასე ვთქვათ, მოსახლეობის. ეს იყო არჩევნები, რომელსაც ხალხმა გამოუცხადა ბოიკოტი. ხალხმა არ აღიარა და ლეგიტიმაციას რა იწვევს? ხალხი ქვეყნის შიგნით, საერთაშორისო საზოგადოება ქვეყნის გარეთ. ამ წუთას არც ერთი უჭირავს, არც მეორე უჭირავს და ეხლა ცდილობს ბოლო გაფართხალებით, ბოლომდე ბრძოლით, იმიტომ რომ ძალაუფლების ბერკეტები, რა თქმა უნდა, მის ხელში ეს ხო ილუზია იქნება. ეხლა მე თქვენ რო გითხრათ, რომ არ აქვს არანაირი შესაძლებლობები. რა თქმა უნდა, აქვს და ამ შესაძლებლობებს იყენებს, ხო? ეხლა ეს არის მისთვის რესურსი, ხო? ის ძალოვანი უწყებებიდან დაწყებული ყველაფერი და ამ ადამიანებსაც იმიტომ მიჭერს, რომ ის შემდეგ ვაჭრობს ამ ადამიანებით და ვაჭრობს მათ შორის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან და ვიდრე ამაზე გადავალთ, თქვენ ახსენეთ, ჩვენ ვიცით რას ცდილობენ ისინი ელჩებთანო, ამაზე აუცილებლად უნდა კითხოთ, მარიკა, 4 ოქტომბრის მეორე ნაწილი, რაც ეხებოდა იმ ათონელის ქუჩის ეპიზოდს, ხო, ამასაც საერთაშორისო პარტნიორები თქვენ ნახეთ, რომ იმ განცხადებებში ამბობდნენ, რომ უნდა მისცე ადამიანს მისი აზრის გამოხატვის უფლება. შენ ევროპულ სახელმწიფოებს ეუბნები, რომ ძალადობა შეაფასოს ის, რასაც ევროპის ქუჩებში მაგალითად დიდი დემონსტრაციები როცა იმართება, ჩვენ ვხედავთ რა ხდება, ხო, ამ დემონსტრაციებზე. იქ ცეცხლსაც ანთებენ, ვიტრინაც ფუჭდება, რაღაცა იმტრევა, რაღაცა ინგრევა და ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას არ ცდება ის. კი ბატონო, ზუსტად, ეხლა რეალურად რომ შევხედოთ, რაღაცა როგორც ყავალაშვილმა უწოდა თვალწარმტაცი თუ რაღაცნაირი ღობე თუ ძვირფასი ღობე ხო? კი. ეს იყო ივანიშვილის რეჟიმის მორიგი პროვოცირება საკუთარი ხალხის წინააღმდეგ და რატო? რეალურად იქ ჩასაფრება და შეტყუება მოუწყეს ქართველ ხალხს. აქციაზე მისულ სრულიად მშვიდობიან ადამიანებს, ხომ? შეტყუება მოუწყეს და ეს სხვათა შორის ადასტურებს ქართული ოცნების პრემიერის განცხადება, რომ სურპრიზი დავახვედრეთო და იქ შევიტყუეთო. შეიტყუეს ეს ადამიანები, იქ დეტალებში არ მინდა შესვლა, აქ მნიშვნელოვანი დეტალები კი არ არის, რაც რა თქმა უნდა ასევე შეგვიძლია და პირდაპირ წარმოვაჩინოთ, რამდენად შეტყუება და აბსურდი იყო და მახე იყო ქართველი ხალხისთვის, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი არის რა, რომ საზოგადოება კარგად ხედავს, რომ ეს ადამიანები, ვისაც დღეს იჭერენ, მოძალადეები ან ქვეყნის მოღალატეები ან მტრები კი არ არიან, პირიქით იბრძვიან სრულიად მშვიდობიანად ჩვენი ქვეყნისთვის და მათ არ მოუხდენიათ არანაირი სისხლის სამართლის დანაშაულის ჩადენა. ეს ადამიანები ისჯებიან მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ამ ქვეყანაში სურთ დემოკრატიული ცვლილებები, რომ ამ ქვეყანას კონდეს განვითარება. ამიტომ ჩვენი რაკურსი, ასე ვთქვათ, უნდა გავასწოროთ და სწორად მივმართოთ ყველაფერზე. ეს იყო სწორედ ქართული ოცნების ანტიქართული აი ასე ძალადობრივად შეეფუთათ და ნახეთ, ხო, აი მართლა ძალიან სასაცილო იყო უბრალოდ, როდესაც ერთის მხრივ ამბობენ, რომ აი ეხა ღობე მოანგრიეს და ეხა ესენი ხელისუფლებას ამხობენ და თან იპოვეს დამარხული იარაღი და ეუბნები ადამიანებს, ანუ გინდა ამაში დაარწმუნო, რომ იარაღი ვიღაცამ სადღაც დამარხა და ხელისუფლების დასამხობა და გადატრიალების მოსაწყობად ეს იარაღი დატოვა დამარხული და თვითონ შიშველი ხელებით წავიდა. ნუ აი მართლა არ ვიცი ეხა ამას ეს მინდა კიდევ ერთხელ პირველ რიგში თუ კი
ვინმეს რაიმე ძალადობრივი გეგმა გააჩნდა, დამერწმუნეთ, რომ ექნებოდათ ამის შესაბამისი მტკიცებულებები და ასე ათონელზე ჩავლილ ხალხს კი არ დაიჭერდნენ, მანამდე განხორციელდებოდა მოქმედებები. ეს იყო ოცნების მორიგი შეტევა ქართველ ხალხზე და ეს ადამიანები არიან მებრძოლები, არიან პოლიტპატიმრები და არიან დასახსნელები. ახლა მათ წინააღმდეგ, რა თქმა უნდა, ამუშავებენ და ამუშავებენ ასევე პროპაგანდას, რომ თითქოს მათ რაღაცა დააშავეს და ასე შემდგომ. მე ვიცი, ბევრ ადვოკატთან მოხს კომუნიკაცია და ვიცი, რომ თითოეული მათგანი არის მხნედ, იცის, რომ არის ამ ქვეყნის რიგითი ჯარისკაცი, რომელიც სრულიად მშვიდობიანად იბრძვის ამ ქვეყნისთვის და ამ ადამიანებს უდგავართ გვერდით, რითიც შეგვიძლია ჩვენც და ჩვეულებრივი მოქალაქეები, აქტივისტები და ასე შემდგომ. ამ ყველაფრის მერე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ პროტესტი გაგრძელებულიყო და ჩვენ ვხედავთ, რომ რუსთაველი ისევ დგას. ანუ ის ნიჰილიზმი, რაც უნდათ გამოეწვიათ ამ შეტყუებით და ხალხზე მორიგი შეტევით, არ განხორციელდა. გარდა ამისა, უახლოეს პერიოდში ასევე შესაძლოა იყოს დიდი აქციაც, რომელიც კიდევ ერთხელ დაანახებს, რომ პროტესტი კი არ გაქრა. პროტესტი გრძელდება და ის 100,000-ობით ადამიანი, რომელიც იდგა რუსთაველზე ცვლილებების მოლოდინში, იბრძოლებს ბოლომდე ცვლილებებს. კი ბატონო და ვერც გააქრობენ ამ პროტესტს, დარწმუნებული ვარ და მარიკა უნდა დაუბრუნდე ბოლოს აუცილებლად იმ ელჩების თემას, 100 გადააჭარბა უკვე პოლიტპატიმრების რაოდენობა. მეს უკვე ძალიან დიდი მაჩვენებელია ივანიშვილის რეჟიმის პირობებშიც კი და მისი მმართველობისთვისაც კი. რისთვის ჭირდება ეს ადამიანები და რას გულისხმობთ, როცა ამბობთ, რომ ჩვენ ვიცით ისინი რას ცდილობენ ელჩებთან, რას ცდილობენ? კი ბატონო, პირველ რიგში რისთვის სჭირდებათ, რა თქმა უნდა, ვაჭრობისთვის და სჭირდებათ იმისთვის, რომ როგორმე ევროპის ქვეყნები მოიყვანონ მოლაპარაკების მაგიდასთან, რომ მიაღწიონ არ აღიარებას და ლეგიტიმაციას, რაც არის გამორიცხული იმ პირობებში, რაც მათ შექმნეს და რა მდგომარეობას შექმნეს ზოგადად ქვეყანაში. ეს არის მათი მორიგი მცდელობა, რომ ქვეყანა წაიყვანონ ავტოკრატიისკენ, მაგრამ ამ ავტოკრატიული პირობებით თვითონ კონდეთ შესაძლებლობა იმოგზაურონ და ასე ვთქვათ, გაერთონ ევროპაში და არ ჩაეკეტოთ ეს კარი, რაც არის გამორიცხული, იმიტომ რომ ჩვენმა პარტნიორებმა ზუსტად იციან, რა ხდება ამ ქვეყანაში. ჩვენ პარტნიორებთან ჩვენ საკმაოდ დეტალურად მუშაობთ იმასთან დაკავშირებით, რომ ყოველწუთიერი ყველა ინფორმაცია გქონდეს დეტალურად. დღეს უდიდესი საფრთხის წინაშე დგას ქვეყანა და საქართველოს თითოეული მოქალაქე, იმიტომ რომ დღეს რუსული ოცნების, ანუ ივანიშვილის რეჟიმის მოქმედებების, მიზანმიმართული მოქმედებების შედეგად ქვეყანამ შეიძლება დაკარგოს ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლა. ეს იქნება ერთადერთი ივანიშვილის რეჟიმის ბრალი, იმიტომ რომ სწორედ მისი მიზანმიმართული და გეგმაზომიერი ნაბიჯებით ხდება ეს ყველაფერი. ამიტომ ეს ხალხი საზოგადოება, ქართული საზოგადოება არ აპირებს ამ ყველაფერთან შეგუებას და ამას გვაჩვენებს ჩვენ ყოველდღიურად. ჩვენც არ ვაპირებთ შეგუებას, რაც არ უნდა მოქმედებები გადადგან და განახორციელონ. ეს პროტესტი გაგრძელდება და გაგრძელდება მანამ სანამ არ მოხდება, ასე ვთქვათ, ამ რეჟიმის დასასრული და არ მივა ეს ქვეყანა გამარჯვებამდე. ეს ბრძოლა გადის გამძლეობაზე, თანმიმდევრულობაზე და ლეგიტიმაციის არ მიცემაზე. ჩვენ ამას ვაკეთებთ, ხალხი ამას აკეთებს და აუცილებლად მივალთ ბოლომდე. დიდი მადლობა.